ეს პირადი ის როგორ მერე დაიწეროს მერე საჩივრები ყველაზე. ვიდაც აჯარიმებელი. გადავადგინე, ეს უნდა გადაადგინეს. ისა. სად არის? რამე გაარკვიეს დარეგა იმა? ან დაიმახსოვრა რა. რამდენი მონაწილეობა მივიღე 10 არ მოხდა. კუბანზე მოხდა გაყალბება. კერძოდ 11 საათზე დაახლოებით დაფიქსირდა, რომ ბიულეტინებში, მაჟორიტარი კანდიდატის ბიულეტინებში გამორჩენილი, კი არ არის გამორჩენილი, ეტყობა შეგნებულად არის გამოტოვილი რამოდენიმე ნომერი, მეხუთე ნომერი კანდიდატი, მეოთხე ნომერი კანდიდატი, 26 მე-6 ნომერი კანდიდატის და 27 ნომერი კანდიდატის მჭედლიძის მაგივრად საერთოდ სხვაგვარია დაფიქსირებული. ამ შემთხვევაში უნდა აუცილებლად, უბანი არის აშკარად გაყალბებული, არადა უკვე 200-მდე ამომრჩეველს აქვს ხმა მიცემული. ეს დაფიქსირდა, საჩივრებიც დაიწერა, მაგრამ მიუხედავად ამისა, საოლქო კომისიის თავმჯდომარე ცდილობს, რომ ისევ გააგრძელოს საარჩევნო პროცესი ამ უბანზე. გაყალბებული ბიულეტინები თურმე უნდა მისცენ ისევ ამომრჩევლებმა ხმა საღამომდე და მერე ოლქი გადაწყვეტს თურმე რა მოხდა. გაყალბებულია ბიულეტინები და გაიცა გაყალბებული ბიულეტინები და ხმა მიცეს, უბანი არის გაყალბებული. ეხლა შენ იმისთან არ ამეს მასწავლე ბაჭო კი, რაც ორჯერ ორი ოთხია. გაყალბებული ის არის შენი დიპლომი რომ მიტანე ცესკოში და ოლქში მუშაობ. მე-15 სოლქო საარჩევნო კომისიის ნომერ მეოთხე ნაწილის უბანზე დაფიქსირდა ხარვეზი. ბიულეტინებში იყო ხარვეზი შტაბის წვნი, რომელიც აღმოიფხვრა, დაილუქა ბიულეტინები, რაც დავახარვეზეთ და ეხლა გრძელდება. არ შეჩერებულია. და რაც შეეხება უკვე მიცემულ ხმებს? როცა დაფიქსირდა შეცდომა, როცა ნახეს, რომ არ იყო ის განკუთვნილი ჩვენი ოლქისთვის, მაშინვე დაილუქა.